პირველი ფრანგული კვირეული კავკასიაში სიმონ ჯანაშიას სახელობის ისტორიის მუზეუმში რამდენიმე დღეა ბიზნეს კომპანიების გამოფენა მიმდინარეობს. ღონისძიებაზე წარმოდგენილია ახალი ფრანგული ბრენდი, რომელიც მალე ქართულ ბაზარზე შემოვა. გამოფენაზე დამთვალიერებელს შესაძლებლობა აქვს იხილოს ქართველი და ფრანგი ხელოვანების ფოტოები და ნახატების გამოფენას. დღევანდელი ღონისძიებები ფრანგი შემსრულებლის მასტერკლასებით დასრულდება. ფრანგული კვირეული თბილისში ხვალდაიხურება. 15-მდე კომპანია გამოფენილი არის სატრანსპორტო კომპანიები პრომეთეა ვოიაჟი მაგალითად რომელიც არის ტურისტული კომპანია მონტენაპოლეონე რომელიც არის ტანსაცმლის კომპანია კარფური რომელიც პირველად შემოვიდა საქართველოში არის მსოფლიო მასშტაბის ჰიპერმარკეტების ქსელი As you know we are going to open the store in a few weeks ეს კვირეული შესანიშნავი შესაძლებლობაა ჩვენთვის რომ ქართულ მომხმარებელს გავაცნოთ პროდუქტი ძალიან მიხარია რომ დღეს აქ ბევრი დამთვალიერებელია და ისინი აგემოვნებენ ქართულ ფრანგულ პროდუქტს რომელიც ჩვენ სუპერმარკეტში გაიყიდება